თითოეული ბავშვი არის ძალიან ინდივიდუალური, განსხვავებული. გაბნევს, გგონია, გინდა რომ სწორად მოიქცე, როგორც ისწავლე, როგორც მშობლები გექცევდნენ, ან იმის საპირისპიროდ გინდა მოიქცე, იმიტომ რომ გგონია, რომ ისინი ცდებოდნენ და ამაში რაღაცა გარკვეულად აჭრახდება და თითქოს შემდგომში სხვადასხვა ეტაპზე და განსაკუთრებით გარდატეხის ასაკზე კიდევ უფრო უჭირს მშობელს შვილებთან ურთიერთობა. როდესაც შვილს აქვს ეს შეგრძნება, რომ მშობლებს ის უყვართ და არ უნდა დაიმსახუროს მშობლის სიყვარული, მის გარშემო იქმნება ძალიან სანდო გარემო, სადაც მას უსაფრთხო ასევე, რასაკვირველია. და ეს არის ბაზისი, სადაც ბავშვს შეუძლია მერე განვითარდეს და გაიზარდოს ჯანსაღად. სამშაბათს 20 საათზე გადაცემა ზღვარი მარინა კაჭარავასთან ერთად. თუ ეს არ გააცნობიერა ადამიანმა, რომ კი არ იბრძოლო, არამედ გაიგო, არამედ კითხვები დასვა თქვენ თქმის არ იყოს და რაღაცნაირად ადგილი მიუჩინო ყველას თავისი საპატიო. როგორ შეიძლება რომ აქ რაღაცა ბრძოლა იყოს.